მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დავდგეთ ძმა სერიებს, ეხლა კი წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. ეს არის Chevrolet Camaro 6.2 მოცულობის ზრავი, ხოლო მისი მოწინააღმდეგე კი არის Mercedes-Benz E400 3.0 ბიტურბო. დიდი მადლობა, ვინც უკვე გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ ვიდეო. აქვე უნდა გითხრათ, ვისაც გაქვთ სურვილი, რომ დრაგში მონაწილეობა მიიღოთ ჩვენ სერიებში და თუ გყავთ რამე ძალიან საინტერესო ან ბევრი ცხენის ძალიანი მანქანები, შეგიძლიათ ჩვენ ჯგუფში ატვირთოთ თქვენი ავტომობილი, დააწეროთ ცხენის ზალა, ჰეშტეგი დავდგეთ ძმა და თუ გყავთ რამე ძალიან საინტერესო მანქანა, მოვალთ ერთად აქ, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და გადავიღებთ დავდგეთ ძმა სერიებს. დღეს როგორც ნახეთ, ყავს ამერიკული და გერმანული ავტომობილები. თუ გაინტერესებთ რა აქვთ ამ ავტომობილებს გაკეთებული, ჯობია მფლობელებთან ერთად გავიაროთ. და ჩვენი Mercedes-ის მფლობელი დავით ხაკაძე. ისე გამოაცხადეთ ისქოს ბოქს რინგზე რო აცხადებ ხოლმე, ხო იცი? შენი ავტომობილი ქართულად რა ცხენზეა თუ იცი? რაღაც დეტალები გვაინტერესებს უბრალოდ. 333 ცხენი აქვს და 1700 კილო. საბურავზე მეუნები თუ? საბურავზე. და რამე აპგრეიდები ან რაღაცები გაქვს გაკეთებული? სუეჩი აყენია GTS-ის, კაინდენის ფილტრი, კატალიზატორი არა აქვს და დანასწროებულია One ჯავარაშთან ვიტეჯთ. აუ, მოდი ეს ყველაფერი გვანახე, იმიტომ რომ კაია რომ რაღაცები გაქვს გაკეთებული. ჩვენთან ძირითადად მოდიან ხოლმე ისეთი ავტომობილები, რომელსაც თითქმის არაფერი არ აქვს ხოლმე გაკეთებული. თან უყვართ ხოლმე ესე ამ ყველაფრის თქმა და კაინდენის ნაკლეიკებს ეგრევე ვხედავ, რა სიძახი. კარგი, ესე იგი, ფილტრები როგორც მიხდით, თვითონ სისტემაშია უკვე ჩაშენებული, რომელიც არ ჩანს. ნასტროიკაც ეხა რა თქმა უნდა არ გამოჩნდება. ნასტროიკა ვინც არიცით არის კომპიუტერული ჩარევა. კიდე გამახსენე რაღაცა მითხარი. სუეჩები. გვაინტერესებს საბურავებში თუ ხარ მომზადებული და საერთოდ რა გიყენია. ჩინური აყენია 265-35. ისე ჩინურებს ტყუილა ეხუმრები, ძალიან კარგად მუშაობს. ჩვენ დრიფტზე გამოდივართ ხოლმე ჩინურებით. 18-იანია თუ 19? 18. 18-ია. ზუსტად ჩვენ რა საბურავებსაც ხმარობთ, ზუსტად იგივეა. წნევებს არეგულირებ. ნახა ოდნავ დაშვებული. რა წნევაზე ხარ ისე მაინც? არ ვიცი. ანუ ოდნავ დაშვებულია და всё. თვალით. რას ფიქრობ შენ კონკურენტზე, იმიტომ რომ აი ხმით რომ ვიმსჯელოთ, ძალიან ცოფიანია, მაგრამ შედეგები ჯერჯერობით არ ვიცით. მაგრად გაისტარდა და მაგრად დადის და არ ვიცი წინასწარ. იმ კამაროს ექნება ყველა ვარიანტში შენ ძრავზე უფრო მეტი თორქი, ცხენის მეტი აქვს? 372 დაწერა საბურავზე ჩემ. დავით, წარმატებები მინდა გისურვო. კამარასთან კაი კონკურენტია აშკარად და ალბათ თელი ჯანღონი უნდა გამოიყენო ამ მანქანის რომ კარგად იარო. ნახოთ ეხლა Mercedes დავასწორებ სტარტთან, მივცემთ სტარტს და შევხედავთ როგორც დაისტარტება. კაი? всё, შეგიძლია წახვიდე. ჩვენი Chevrolet Camaro-ს, კარჩი ბოქსზე უნდა გამოვიდე ხოლმე კომენტატორად რა მოიჭველი რა. გივი გოგებაშვილი. როგორ ბრძანდებით? მადლობა, კარგად. შენი აგრესიული Camaro როგორ გზნობს თავს სტრეგზე? იდეალურად. ეგ ძალიან კაია. ჩვენ რაც გვაინტერესებს, სტოკში რამდენი ცხენი აქვს ამას და მე გადავიდეთ უკვე რა გაქვს გაკეთებული. სტოკში არის 455 ცხენის ზალა, ამის სტოკი ძრავა, ნასტროიკა მაქვს გაკეთებული, გელაშვილთან გავაკეთე. ანუ ეს მანქანა როცა ვიყიდე, მას მოყვა სპორტული გამშვები. შემშვები სტოკი აყენია, ფილტრი სტოკი აყენა ყველაფერი, და რაღაც ვერ იყო მანქანა ჭუაზე რა, ანუ ბევრსაც წვავდა ეს მანქანა, ავდექი წავიდა. ჯანზე იძახი, ანუ ვერ მიდიოდა კარგად? ვერ მიდიოდა, ანუ რაღაცეები ქონდა რა. ამის მერე ავდექი და გელაშვილთან მივიყვანე ეს მანქანა, რომ ანუ ეს მესი დაელაგებინა, ცოტა ცხენებიც მოემატებინა ამის. სანამ გელაშვილთან მივიდოდი, მე GT-ში შევედი პირველად. რომ მაინტერესებდა ზრავში თუ რამე იყო გაკეთებული, ან ცხენის ზალები თუ ქონდა, არ ვიცოდი რამდენი ქონდა. GT-ში პირველად მიჩვენა 445 ცხენი ზრავზე. კომპიუტერიც გადაამოწმეს და სტოკი კომპიუტერი ქონდა. მის მერე წავედი უკვე გელაშვილთან, რომ დამეკეთებინა და დამელაგებინა ეს ყველა
ყველაფერი, ცოტა ცხენებიც მომემატებინა, 482-ზე აიყვანა ძრავზე. ფიზიკურად შეცვალე მაგალითად აალების სანთლები ან რა ეს აალების სანთლის სტოკი აყენე, ერთადერთი ფილტრი შევცვალე კაენდენის დავაყენე, სპორტული გამშვები თავისი აყენე, სხვა არაფერი გამიკეთებია და კატალიზატორები მაქვს მოხსნი. საბოლოო შედეგი რა მივიღეთ? 482 ცხენი იყო ძრავზე. ძალიან კაია. მე ვერ შევნიშნე ხა ისეთი ჯანების მომატება და რაღაცა და წავედი გადაკონტროლებაზე. დიღუმში აქვთ კიდე ერთი დინო. მან დავაყენეთ დინოზე სადღაც 520 ცხენი აჩვენა ძრავზე. მოიცა ძალიან საინტერესო რაღაცას იძახი. ესე იგი, სხვაობა იყო დაახლოებით 40 ცხენი. ეს უხეშად რო 40 ცხენი უხეშ. აქ ეჭვები შემეპარა მე უკვე. შემდეგ ეხლა არ მითხრა კიდე სხვა დაინოზე წახვედი? მე. ჩემი მეგობარი ბაქარის ყავს. ზუსტად სტოკი ესესი. წავედით GT-ში, დავაყენეთ ბაქარის სტოკი, რომელიც 6-2 იგივე ამის ძმობილი. აჩვენა 455 ცხენი. სწორად აჩვენა ესე იგი. სტოკი, ნუ 10 ცხენი შეიძლება ეშლება თვითონ დინოს. ეგ ნორმალურია, ძალიან ნორმალურია. კი ბატონო, მე ჩემი დავაყენეთ ეს 452 ცხენი აჩვენა. რომელიც დაუჯერო არ ვიცი ხა რამდენი ცხენი აქვს. დღემდე გაურკვევლობაში ვარ. მოდი ჩაგვახედე. ეს მანქანა რო ჩამოვიყვანე, მეგონა რომ რაღაც ასწავლის ცხენები იქნებოდა, ან რას პედვალი იქნებოდა შიგნით შეცვლილი, არაფერი, სტოკი არის, მოვიმინა ყველაფერი. პლუს უყენია იქვე დაყენებული E85-ის სისტემის ეს გათიშული მაქვს. E85 ჩვენ არ გვაქვს აქ რეალურად. ეგ არის ეთანოლის 85. კარგი, მოდი გადავიდეთ საბურავზე, ვნახოთ რა უყენია გივის. ესე იგი, შენ კონკურენტს უყენია 265, 35-ზე 18-იანი საბურავი. მე რასაც ხედავ შენ აქ იღენია მიშელინ სპორტი 305 30-ზე 305. კაი ბლომად მეტია ვიდრე 265 და ნუ დიდიც არის 20-იანი. კი, მოჭიდების ფართობიც უფრო მეტი აქვს რა. მე მგონია რომ მოჭიდება შენ ყველა ვარიანტში უკეთესი იქნება ვიდრე იმ Mercedes, მაგრამ ჩვენ ადგილიდანაც ტესტავთ და გაგორებულიდანაც ტესტავთ რომ თუ დაუშვათ იბუქსავ რომელიმე მანქანამ ძალიან ბევრი. მე ვნახავთ უკვე გაგორებულიდან როგორ იქნება უკვე ჯანის თემას ტესტავთ ხოლმე მაგით. გივი, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რომ გვეწვიე და წარმატებით მინდა გისურვო Mercedes-თან. ეხლა ჩვენ ვამაგრებთ დრაგის მოწყობილობას 402 მეტრის დრო უნდა გავიგოთ ზუსტად რამდენში ივლის. Mercedes-ს შევადაროთ, ეს ბევრად აგრესიულია, მაგრამ თავარი აქ არის, ვის უფრო კარგი დრო ექნება და ვინ გავა ფინიშში პირველი. სათხარ დათხარ ჩვენ დრაგის სერიებს უყურებთ, ალბათ ნახავდით, რომ ბიჭები მოდიან აქ და ადუღებენ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომს. ამიტომ კომპანია Shenx-მა დააწესა პრიზი საბურავი. შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩვენ Facebook გვერდზე, რომელიც ამონათებული იქნება აქ და გაიცნოთ წესებს. საბოლოოდ შენ შეხვედი პირველი თუ ის? მე შევედი როგორც მითხრა იმ ვიდეო. მაგას უკვე ალბათ თქვენ ნახავთ კამერებში ზუსტად. კაი, მოტრიალდი დავუდგეთ ისე. დადგომა ნომერი 2 ჯერჯერობით მეც არ ვიცი გამარჯვებული რომელი იქნება ამ გასვლის მერე უკვე გადავმოწმებ ვინ არის გამარჯვებული და იქნება თუ არა კიდე საჭირო რომ მესამე გასვლაც გავაკეთოთ. მოკლედ ჩაუჯექით ვნახოთ. მზად ხარ? მზად ხარ?
მათი ადრე იყო მე მგონი Mercedes-ი რა. მოდი გადავამოწმოთ. მოკლედ, გადავამოწმოთ ყველაფერი, ვიდეოებს შევამოწმეთ ფინიშის და არის ერთ-ერთი, ანუ პირველი გასვლა მოიგო Camaro-მ, ხოლო მეორე გასვლა უკვე მოიგო Mercedes-მა. ეხლა ადგილიდან არის გადამწყვეტი ბრძოლა, ანუ გადამწყვეტი დადგომა და ვნახოთ ადგილიდან რომელი მანქანა იქნება გამარჯვებული. Zadkhar. და ესა ჩვენი ლიდერბორდი, სადაც მე-4 ადგილზე გავიდა დავით ფხაკაძე, თავისი Mercedes-Benz E400 vintage ვერსიით, რომელსაც აქვს 470 ცხენის ზალა და რომელმაც იარა 402 მეტრი 12 და 51-ში. ხოლო მე-5 ადგილზე კი გავიდა გივი გოგებაშვილი, რომელსაც ყავს Chevrolet Camaro V8 ტიპის 6.2 მოცულობის ზრავით, რომელიც გამოიმუშავებს 452 ცხენის ზალას და რომელმაც იარა 12 და 61-ში. მოკლედ Mercedes-მა მოგები დაასრულა ადგილიდან დადგომები და ეხლა დროა უკვე გაგორებული და დადგომები ვნახოთ. Camaro ნაკლებს იბუქსავებს და მგონია რომ უფრო დიდი შანსი ექნება, იმიტომ რომ მეტი ცხენიცა აქვს. მანამდე კი ჩაუჯექით კომფორტულად არხი გამოიწერეთ და ვნახოთ რომელი ავტომობილი იქნება უფრო სწრაფი. წამოვიდა ორივე ავტომობილი, ალბათ 30 კილომეტრით დაახლოებით. ჩვენი მეორე დადგომა, ჯერჯერობით Camaro ლიდერობს, ეხლა ვნახოთ უკვე რომელი იქნება უფრო სწრაფი. გამოვიდა ორივე ავტომობილი. როგორც ნახეთ, ადგილიდან გაასწრო Mercedes-მა, ანუ ძალიან კარგად ეჭიდებოდა, ძალიან smooth-ად მიდიოდა, უნდა ვთქვა ეს ინგლისური სიტყვა, იმიტომ რომ ძალიან კარგად აღწერს. გაგორებულიდან მერე უკვე Camaro-მ ივაშკაცა და ბუქსაობის გარეშე ვნახეთ, რომ Camaro-მ უფრო კარგად იარა, მოკლედ რა. მაგრამ რა თქმა უნდა, ორივეს ექნება თავისი სიტყვა. რამე პრობლემა ქონდა, არ ქონდა პრობლემა, მაგის მიხედვით ჩამოყალიბდით დღევანდელ დღეზე. პრობლემა ის ქონდა ადგილიდან ძალიან ბუქსაობდი, ანუ ვაფშე
ნული მოჭიდება. მე მახსოვს რომ შენ რამოდენიმეჯერ შეცვალე ტრექშენის სისტემა რა. გათიშე, ნახევრად გათიშე, მე სრულად ჩართე და ეძებდი სად იქნებოდა უკეთესი მოჭიდება. ნული მქონდა მოჭიდება. მე ვაფშე გაუთიშავად ხო, ვაფშე ძრავის ჩახჩობები დაიწყო და ანუ ვერ მიდიოდა მე. ტრექშენის გამოიძახი ხო? ანუ ტრექშენი რო ზღუდავს ძრავს და მეორეს მერე მიდიოდა რა, ანუ დანარჩენი სულ შეზღუდული მიდიოდა. ხო, ნუ დიდი თორკი რო აქვს ძრავს, ალბათ ეგრეც ბუნებრივია რომ ეგრეც იქნებოდა. სხვა დანარჩენი იდეალური იყო ის Mercedes-ი კარგად არის ძალიან. კი, სხვადასხვა არ ველოდი მეც, მართლა ძალიან კარგათია რა. ადგილიდან იმენა მაგრატების ვარ. გივი, ძალიან დიდი მადლობა, რო გვესტუმრე. იმედია გიხილავთ კიდე ერთხელ და წარმატებები შენ ძმაო. შენმა Mercedes-მა გაგვაოცა, მართლა არ ველოდი ისე კარგად თუ ივლიდა, იმიტომ რომ გარედან უყურებ, ჩუმია, წყნარია, მშვიდია, არ ბუქსაობს და მიდის თითქოს თავის საქმეზე. მითხარი შენი დღევანდელი დღის შეფასება. დარწმუნებული ვიყავი სტარტიდან და გაგორებულიდან სასაცველოდი ის იყო. მაგრამ მეორე სიჩქარიდან უფრო კარგად მიდის. ტრექშენი და ლანჩი როგორც მაქვს არ არა, ხო არაფერი. უბრალოდ ესე ძალიან კარგად მუშაობს. როგორ იყენებს მაგხელა ცხენი ძალით ისე რომ არ ბუქსაობს, მაგას ვერ ხვდები. მართლა ვერ ხვდები, წარმოდგენია არ მაქვს. კაი, დავით, მოგლეთ, ძალიან დიდი მადლობა რო გვესტუმრე და ალბათ შევხვდებით კიდე ძმაო. თქვენ კიდე გამოიწერეთ ჩვენი არხი და შევხვდებით შემდეგ ვლოგში.